ისევ განათლების საკითხებზე. მოგესალმებით, მეგობრებო ჟურნალისტი ნინო დათუკიშვილი. დღეს ვისაუბრებ ზოგადი განათლების პრობლემებსა და სასკოლო კვლევების ცენტრის ერთი ახალი პროექტის შესახებ. ზოგადი განათლების თემატიკა ალბათ ყველასთვის ჩვენთვის მნიშვნელოვანია, პრობლემებზეც ყველას გული შეგტკივა და ასე რომ გადაცემის მსვლელობისასაც ველოდებით თქვენს ზარებს, გაგვიზიარეთ მოსაზრებები პირდაპირ ეთერში და შეგახსენებთ ჩვენი პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრებსაც. 94-11-92 ან 240-92-92. წარმატებისთვის მხოლოდ სარეალი სურვილი უქმით ამას უკია. მარცხის მიზეზი თვითონ საქმეშია, რომელიც მარტო სარეალ სურვილზე აგებული. ილია ჭავჭავაძე. ახლა კი მეგობრებო წარმოგიდგენთ გადაცემის სტუმრებს, სასკოლო კვლევების ცენტრის ხელმძღვანელი მუხრან გულიაშვილი, საკონსულტაციო საბჭოს წევრი ბატონი ზაზა გრიგალაშვილი, რომელსაც განათლების სფეროში მუშაობის დიდი გამოცდილება აქვს და სერტიფიცირებული დირექტორი გახლავთ, მოსწავლე და ბლოგერი თორნიკე კუჭაშვილი და ველოდებით კიდევ ნატალია ქოჩიაშვილს, რომელიც ახლახან გახდა სტუდენტი და ფიქრობ, რომ მალე შემოგვიერთდება. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოგზანებისთვის პირველ რიგში. ბატონ მუხრან, თქვენ მინდა მოგმართოთ ხა სასკოლო კვლევების ცენტრი დიდი ხანი არ არის, რაც შეიქმნა, ორი წელია დაახლოებით. ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ ხოლმე, რომ ყოველი სიახლე გავაშუქოთ, გადავცეთ ჩვენი გადაცემი და იმიტომ რომ ფიქრობთ, რომ ეს საერთო საქმეს ვემსახურებთ. რაც თავია, არ უნდა იყოს რაღაცა გიშპობა, არ უნდა იყოს თქვათ იგივე ნიშნის მოგება. ეს არის, უნდა გავეცნობიეროთ, რომ ეს არის საერთო, ჩვენი საერთო პრობლემები, რაზეც ყველას გული შეგდგება. მე ვფიქრობ, რომ მაინც ჯობს თავიდან გავიხსენოთ ის პროექტები, ის კვლევები, უფრო სწორად, რაც თქვენ განახორციელეთ და შედეგი ამ თითოეული კვლევის შედეგი, ნუ ნიშნავანი კვლევები შეგიძლიათ დაასახელოთ, რომ უფრო ნათელი გახდეს ჩვენი საზოგადოებისთვის კიდევ ერთხელ. თქვენ გაზაფხულზე ბრძანდებოდით ჩვენი სტუმარი და მას მე აღაყოფილი. მივესალმები ქალბატონო ნინო თქვენს მენელს, მივესალმები თქვენ და მადლობას მოგახსენებთ კიდევ ერთხელ სტუდიაში მოწვევისთვის. მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი ორგანიზაციის ესე ვთქვათ რადიო პრეზენტაცია სწორედ თქვენ გადაცემაში შედგა და ზოგადად ეს გადაცემა ძალიან უჭერს ხარს საქართველოში ზოგადი განათლების პრობლემებზე დისკუსიას, ჯელობას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ხარისხის გაზრდისთვის და ამაღლებისთვის. ასევე ჩვენი ღია სტუდია, სადაც თქვენ არაერთხელ ქონიათ მუშაობა და თუ არ ვწდებით. დიახ, და ჩვენი ერთ-ერთი კვლევა სწორედ მოგახსენეთ იმ კვლევების შესახებ, რაც ჩვენ ჩავატარეთ დაფუძნდით 2013 წლის თებერვალში და ამ ხნის განმავლობაში ჩავატარეთ რამდენიმე საინტერესო კვლევა და ისეთი კვლევა, რომელიც მანამდე ფაქტიურად არ არსებობდა ქართულ საგანმანათლებლო სივრცეში და ჩვენი მიზანიც, რომ დაფუძნდებოდით და როცა დავიწყეთ ამ ორგანიზაციის შექმნა, სწორედ ის იყო, რომ ჩვენთან საქართველოში ძალიან ბევრ ისეთ საკითხზე, რაზეც უნდა არსებობდეს და რაზე დაყრდნობიდაც, რომ ეკლევებზე დაყრდნობიდაც, თუნდაც პოლიტიკოსები, თუნდაც უფრო სხვა საშუალო დონის ხელმძღვანელებიც, ან იგივე თუნდაც პედაგოგები იღებდნენ გადაწყვეტილებას, ძალიან სიმცირე იყო ასეთი კვლევების და იდეაც სწორედ ამ ცენტრის ეს იყო, რომ გაგვეკეთებინა, გამოგვეკვლია ეს პრობლემები. დავასახელებ რამდენიმე მათგანს. მაგალითად, ჩვენ პირველად შევისწავლეთ საქართველოში ის უნარები, რაც მოსწავლეებს ჭირდებათ დღეს 21 საუკუნეში ჩვენთან, იმისთვის რომ იყვნენ კარიერაში წარმატებულები და ამის გამო, რომ გამოგვევლინა ეს უნარები, გამოკითხეთ ქართული კომპანიის ხელმძღვანელები და მე შემდეგ ამას განათლებისთვის იმიტომ აქვს მნიშვნელობა, რომ სკოლა მიცოდეს ეს ყველაფერი და შეუწყოს ხელი მოსწავლეებში სწორედ ამ უნარების განვითარებას. შედეგები გახლავთ ის, რომ მოსწავლეებს ჭირდებათ დღეს საქართველოში ცოდნის გარდა, ინგლისური ენის და დიპლომის გარდა, მათ ჭირდებათ ისეთი უნარები, როგორიც არის კრიტიკული აზროვნება, ისეთი უნარი, როგორიც არის ადაპტაციის უნარი,
კომუნიკაბელურობა, რომელიც ყველაზე დიდად და მეტად ფასობს ჩვენთან საქართველოში და აი თითქმის დამსაქმებლების 70% მოითხოვდა იმას, რომ და კანდიდატს, რომელიც მათთან შეიტანს განცხადებას, აუცილებლად უნდა ჰქონდეს კარგი წერის, კარგად წერის და კომუნიკაციის, ვერბალური კომუნიკაციის კარგი უნარი. ფიქრობ, რომ ეს კვლევა ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი იყო? ანუ უნდა შეეძლოს ურთიერთობა თავისუფლად ამას გულისხმობთ, ხო? დიახ, თავისუფლად, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი ეკონომიკის დიდი ნაწილი მოდის ისეთ სფეროზე, როგორც არის მაგალითად მომსახურება და აქედან გამომდინარე ჭირდება დღეს ქართულ ეკონომიკას ასეთი უნარებით, კომუნიკაციის უნარებით აღჭურვილი ახალგაზრდები. ფიქრობ, რომ ახალგაზრდები, ვინც წაიკითხავენ და გაეცნობიან ამ კვლევას, რომელიც ჩვენთან ვებგვერდზე შეიძლება რომ დაწვრილებით ნახონ, გაიგებენ იმას, თუ რაზე უნდა გაამახვილონ სწავლების პროცესში ყურადღება, გარდა იმისა, რომ მიიღონ ცოდნა და წაიკითხონ ბევრი. უნარების განვითარებას გარდა კითხვისა ჭირდება ბევრი ისეთი აქტივობა, რომელიც გაგივითარებს ამ უნარებს. ფიქრობ, რომ ეს საინტერესო კვლევა არის და გამოადგება როგორც ახალგაზრდებს, ასევე პოლიტიკის დამგეგმავებს, გადაწყვეტილების მიმღებებს. კიდევ ერთი საინტერესო კვლევა, რაც ჩვენ ჩავატარეთ და რაც ფაქტიურად საქართველოში მანამდე ვერ მოვიძიე რაიმე კვლევა თუ არსებობდა ამის შესახებ, ეხება მოსწავლეთა ას იმის შესახებ, თუ როგორი უნდა იყოს კარგი პედაგოგი. მაგალითად, ჩვენთან სახელმწიფოს პოზიცია იმაზე, თუ როგორი პედაგოგია კარგი, ამის შესახებ ბევრ დოკუმენტში შეგვიძლია ნახოთ და წავიკითხოთ, თუმცა არ არსებობდა მოსწავლეთა აზრი იმაზე, თუ როგორი კვლევა არ არსებობდა ამის შესახებ. თუ ხალხი შესაძლებელია უბრალოდ გაითვალისწინეს მოსწავლეთა აზრით სახელმწიფომ, როდესაც ეს კვლევა დადო, თუმცა ხალხი რომ კვლევა ჩატარდა, ეს არ არის ურიგონა. რომ კი შესაძლებელია საუკეთესო პედაგოგი. ისეთი როგორიც მოსწავლეებს მოსწონთ, რამდენიმე კარგი, რამდენიმე ისეთი თვისება გამოვიდა. ეს უნდა იყოს პირველ რიგში ყველაზე დიდი პროცენტი მოსწავლეების გაცემულ პასუხებში მოდიოდა პროფესიონალიზმზე და თავისი საგნის, იმ საგნის კარგაცოდნაზე, რასაც ის ასწავლის. ასევე ყველაზე დიდი პროცენტი მოდიოდა მეგობრულობაზე, რომ მოსწავლეებს სურთ, რომ მასწავლებელს მას კონდეთ კარგი, მათთან კონდეთ კარგი ურთიერთობა, გარდა იმისა, რომ იყოს კარგი მასწავლებელი. თუმცა ერთი საინტერესო დეტალი, რაც მოსწავლეებმა აღნიშნეს და რამაც დიდი პროცენტი დაიმსახურა კვლევის დროს, ეს იყო ოდნავ მკაცრი, ოდნავ მკაცრი პედაგოგი. ანუ ეს ერთ-ერთი თვისება, რაც უნდა იყოს, ესე იგი, ხომ მეც ასე ვფიქრობ. ერთ-ერთი თვისება, რაც და ჩემთვის მართალი კითხრა ცოტა გასაკვირი იყო, მაგრამ რაც გამოვლინდა კვლევით, ეს არის და აუცილებლად უნდა დაუჯეროთ. გარდა ამისა, სამართლიანზე მოდიოდა ძალიან დიდი პროცენტი. ამის შემდეგ დაწვრილებით კვლევის შესახებ ჩვენ, მე მგონი, თქვენს გადაცემაშიც ვისაუბრეთ, ასევე ჩვენთან ვებგვერდზე შეუძლია მაყურებელს ნახოს ამ კვლევის შედეგები. კიდევ ერთი საინტერესო კვლევა, რაც ალბათ თქვენთვის იქნება ძალიან საინტერესო, ეს იყო მედიაში რა როლი ეთმობოდა სასკოლო თემატიკას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თუ მედიას შეუძლია მხარი დაუჭიროს, თქვა, პედაგოგის პროფესიას და შეუძლია მას დაეხმაროს იმაში, რომ გახდეს პრესტიჟული ეს პროფესია და ძალიან ბევრი მხარდაჭერა შეუძლია ზოგადად მედიას განათლებისთვის. ამიტომ ჩვენ კვლევა ჩავატარეთ იმაზე, თუ რა დრო დაერთმო 2013 წელს ქართულ წამყვან მედია საშუალებებში სასკოლო თემატიკისთვის მიძღვნილ საკითხებს და ან რამდენი სტუმარი იყო მიწვეული იგივე პედაგოგი, დირექტორი, და მინდა აღნიშნო, რომ საზოგადოებრივ რადიოს ამ მხრივ ფაქტიურად ლიდერობდა. დიახ, თქვენი აი ბოლო პერიოდში ჩატარებული კვლევები, შეხედაშორის ბოლო პერიოდში რომ ვაკვირდები ქალბატონ ნინო იგივე ტენდენციას, ფიქრობ, რომ ამ ხრი უფრო შეცვლილია სიტუაცია და ძალიან გაჩნდა ბევრი გადაცემა, რომელიც ეძღვნება განათლების თემატიკას, ზოგადად სხვადასხვა გადაცემებშიც ხშირად არის საუბარი განათლების და ეს ძალიან სასიხარულოა და ძალიან ბოლო პერიოდში ჩატარებულ კვლევებსაც შეეხება გამოვიკვლიეთ
თუ რა ობიექტური ფაქტორები განაპირობებდა ჩვენთან რეპეტიტორის ინსტიტუტის პოპულარობას და მოგეხსენებათ ჩვენთან საქართველოში ამ ინსტიტუტზე იხარჯება არაფორმალურად დაახლოებით 300 მილიონი წელიწადში მშობლების მხრიდან ჩვენ გვინდოდა ყველა ფერს მოიკლებს ქართული მშობელი იმისთვის რომ შულს განათლება მისცეს ეს ძალიან კარგი მაგრამ მეორე მხრივ სკოლას უნდა შეეძლოს ხომ ამ განათლების მიცემა თუ სრულფასოვნად არა ნუ ერთი რა ვიცი ცოტა რო უკლია კიდე არა უშავს მაგრამ როცა ამდენი აი მინდა სწორედ ნატალიას ვკითხო ამის შესახებ შემოგვიერთდა როგორც მოგახსენეთ ნატალია ქოჩიაშვილი და შეგახსენოთ რომ ნატალიამ წელს დაამთავრა სკოლა და გახდა აბიტურიენტობიდან სტუდენტი. დიახ, აი თქვენ რას ფიქრობთ ამ თემაზე? რეპეტიტორების თემაზე. ანუ რას გულისხმობ, ვიცი რომ ძალიან ხშირად მონაწილეობთ აქტიურად სასკოლო კლუბების ცენტრის თითქმის ყველა ღონისძიებაში და ჩახედული ხართ ამ საკითხებში. აი სკოლას რა თქმა უნდა ცალსახა პასუხი რომ არ შეუძლია ეს მოსწავლის მომზადება როგორც საჭირო, მაგრამ იქნებ მოსწავლეების ბრალიც არის ეს და არა მხოლოდ სკოლის. თქვენ რას ფიქრობთ? მაგას ამბობთ პირველ რიგში. არა, ვთვლი რომ ორივე მხარე დამნაშავე არის. ამბობენ ხოლმე რომ აი სწავლა სადაც გინდა ყველგან ისწავლი, მაგრამ თვად ესეთი სიტუაციაც არ არის სამწუხაროდ. მე პირადად ვწავდი საჯარო სკოლაში 9 წელი. და როცა ამ რეპეტიტორების რაოდენობა სხვადასხვა საგნებში ძალიან გაიზარდა და უკვე თანხა რასაც ვიხდით მასწავლებს ძალიან გაიზარდა და გადავწყვიტე კერძო სკოლაში გადასვლა, სადაც იყო უფრო ორიენტირებული სწავლაზე და ბავშვებიც იყვნენ შესაბამისად უფრო მონდომებულები და ანუ არმხრივი იყო ის რომ ხერხდებოდა წარმატებით გაკვეთილის ჩატარება ახსნა და ასე შემდეგ. ან თქვენ აღარ დაგჭირდა თუ მაინც დაგჭირდა? არა, მე ისე დაამთავრე სკოლა რომ. რა სკოლა ეს? კერძო სკოლა ერუდიტი. მე 12 კლასშიც კი არ მყოლია კერძო მასწავლებელი, ასე რომ. ესე იგი თუ კი გსურს სწავლა. რა თქმა უნდა, შეიძლება. უნდა ისწავლო, თუმცა განსხვავებულია თვითონ სპეციფიკა საჯარო სკოლების, კერძო სკოლების ამ კუთხით და კარგი იქნება თუ საჯარო სკოლებს გაეთვალისწინებთ. ხო, აი ახლა სულ მაწუხებს ერთი რამ, დიფერენცირებული სწავლება, ასე ვთქვათ. თუ კი მოსწავლე არის წარმატებული, რატო უნდა იჯდეს მასზე მეტად ნაკლებად წარმატებულ მოსწავლესთან? ანუ ხო შეიძლება ჯგუფ შეიქმნა, სადაც იქნებიან თავმოყრილი ეს წარჩინებული მოსწავლეები, მერე ნაკლებად, ანუ ისე რომ არავინ არ დაზიანდეს ამიტომ ჭრილი არ მიადგეს, მაგრამ ეს მე მგონი უცხოეთის სკოლებში ასეა, ხო? თუ შეიძლება გიპასუხოთ. ხო, თქვენ და მერე შემდეგ თორნიკესაც გიყვით. კი. აი ბატონზაძეს რას თავარი. რაც თქვენ აღნიშნეთ, ეს საინტერესო კი არის, მაგრამ ფიქრობ მსგავსი პოლიტიკის გატარება მთლად მართებული არ იქნებოდა გამომდინარე იქიდან რომ განათლებას და სკოლას აქვს არამარტო ფუნქცია იმის რომ განათლება გადასცეს ახალგაზრდებს და მოსწავლეებს არამედ სოციალიზაციის ფუნქცია ფიქრობ რომ შერეულ კლასებში და შერეულ ჯგუფებში თუნდაც ცხოვრებისეულ გაკვეთილებს მოსწავლეები აი შერეულ და დიფერენცირებულ კლასებში გაცილებით კარგად სწავლობენ, ამიტომ ვიდრე ვთქვათ დაუყოთ ჯგუფებად და კარგები ცალკე იყვნენ და ცუდები ცალკე. Ну, ეხა უცხოენებში ხო არის ასე დაყოფილი, და სხვანაირად არ გამოვა. უცხოენაში დონეების მიხედვით. დონეების მიხედვით. ასევე შეიძლება მე მგონი ნებისმიერს არ ვიცი, ეხა შეიძლება თქვენ მართალი ბრძანდებით მაგხრივ, რომ სოციალიზაციის მხრივ ვთქვათ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ბატონ ზაზესაც მინდა კითხო და თორნიკეს მე აზრი ამ თემაზე. ხო, ესე იგი, მოდით თავიდან ამ პრობლემას გამოკვეთავთ, მე ვქათონი, რომ რას თავარი ეს არის მშობლების ჩართული სიტყვა, მონაწილეობის პრობლემა, მონაწილეობის პრობლემა, ვინაიდან მშობელი თითქოს მოცილებული ამ განათლების სისტემას, ამ მაგრამ თავარი ფიგურა არის მშობელი, ანუ ფუნდამენტალური ესე საბაზო ფუნდამენტი რაც არის ეს არის ის, რომ სახელმწიფო გამოყოფს კონკრეტულ თანხას თითოეულ მოსწავლეზე ვაუჩერის სახით. ანუ მშობელი მე თქვათ მას კერძო სკოლაში თუ შეიყვანს ეს ვაუჩერი გადადის კერძო სკოლაში და თუ საჯაროში შეიყვანს გადადის საჯარო სკოლაში. ანუ თანხას განკარგავს მშობელი. აქედან გამომდინარე მშობელი არის ძირითადი შემკვეთი იმ განათლებისა, იმ მომსახურებისა, რაც უნდა მიიღოს მან სკოლის სახით, ხო? თუმცა ამას ვერ ვაცნობიერებთ. ვერ ვაცნობიერებს და ამიტომ ანუ მოთხოვო სკოლას
შეასულოს ჯერონად მასე დაკისრებული მოვალეობა. აი რეპეტიტორების პრობლემა ახსენა ბატონმა მუხრანმა და სწორიც არის. მეც ხშირად მოსვლი, ანუ ბავშვი თქვა სახში რომ მოდის, აი თქვა რაღაცა ვერ გაიგო, ხო? ანუ ღიზიანდება მშობელი, რატო მოხდა ისე რომ მას რატო ვერ აუხსნა კარგად? აი ზუსტად უკვე მან დადგა ხარისხის პრობლემა. რატო არ უნდა უხსნას მასაბელი კარგად? ან რატო უნდა დაუსვას ბავშვმა მას შენ ზედმეტი შეკითხები რომ გაიგოს მანის მასალა და რატო უნდა ჭირდებოდეს რეპეტიტორი? ანუ დამატებით გადახდა რატო უნდა ჭირდებოდეს მაშინ როცა სახელმწიფო ამოთახას იხდის. ანუ ხედავთ როგორ დილემა უნდა მოითხოს მშობელმა რომ მშობელი ორმაგად ჯეროვანი კვალიფიკაცია იყოს მასწავლებლის რომ მას სათანადო დონეზე აუხსნას და აღარ დაჭირდეს შემდეგ რეპეტიტორის თანხის გადახდა. აი აქ არის მთავარი დარღვევა, მოდი ესე ვთქვათ, ესე შევაფასოთ ეს. აი როგორც კი ამას მშობელი გაათვისნოს რომ მას აქ მოთხოვნის უფლება, აი მერე უკვე წავა საქმე შედარებით უკეთესად. ანუ მერე ადმინისტრაციას უკვე იზოლებული გახდება რომ დაითხოვოს უკვე ის მასწავლებელი და მოიყვანოს სხვა კვალიფიკაციის შეკვეთა. მას ასე რამდენი უნდა მოთხოვოთ ხა ესეც არის რომ ბატონინო, თავარი უნდა მოთხოვოთ რომ აუხსნას ჩვენში ნორმალურად, ხო ესეა? მე კარგი გაგებით ამ იმიტომ მასალათა უმრავლესობა და მასალათა კორპუსი ჩვენ კარგი გყავს, მაგრამ ზოგჯერ პასიური გონივარი არის. ეს ხანდახან მასალებს ღიზიანდება, იმიტომ რომ ზედმეტად კიდევ ეკითხება მოსალოდ. მაგრამ ამაში იხდის თანხა სახელმწიფო და მან ხოლმე თავის მოვალეობა შეასრულოს, არა ბატონინო? ხო, მაგრამ მე რა თქმა უნდა გასაგებია. ეს ფუნდამენტური პრინციპი, რომელიც თქვა შრომასაც შრომელი ვერასობიერებს და რაღაცა ზემ ქვემოდან უყურებს მასალებს, ანუ ზემოდა პოსტამენტიდან თითქოს მასალები დგას კვარცხლზე და იქიდან ასე თქვა დაბალ ღობეთით რომ მშობელი, მაშინ როცა მთავარი არის მშობელი და მთავარი შემკვეთია მშობელი. ეს არის. ხო და ეს არხები მესმის დამრიგებლებს საკმაოდ ძლიერად მუშაობენ, მაგრამ არ ყოფნის მაიც დამრიგებლის არხი მარტო. საჭიროა მშობელს ხოდეს ძალიან დიდი ინფორმაცია რა ხდება განათლების სფეროში. სამეურვე საბჭოების აი მანდატს ამბობ, თქვა ბიუჯეტის უნდა ჩაიხედო მშობელმა რა შეიხარჯება თანხა. თუ საჭირო გახდა სკოლას თუ აქვს სახსრები, დაიქიროს კიდე ერთი მასწავლებელი, გაყოს კლასი, უცხო ენაზე მაქვს საუბარი, დამატებით უფასო გაკვეთილები დანიშნოს, ანუ ბერკეტები უამრავია ქავტონიო. თავრებ შოულმა არის ის ეს და ადმინისტრაცია ზოგ შემთხვევაში აინტერესებს, ზოგ შემთხვევაში არ აინტერესებს. ამიტომ შობელი უნდა გამოვიდეს წინა პლანზე და მან მოთხოვოს ასე თქვა სამ სისტემაში. შობელი შეიძლება არ დიდი საღამოდეს სამსახურში და ხო, მაგრამ თავი ხო ჩვენი შვილია ქავტონიო, არა? მე ვეღარ ეხმარება ბავშვს. თავი ხო შვილია. ანუ ყველაფერი ჩვენ მიდის იქიდან რომ მოტივაცია ეს არის, ჩვენ მაშობა მიიღოს ჯეროვანი განათლება, რომ კონკურენტუნარი არის გახდეს სხვა უცხოელ თანამდებობთან მიმართებით. კი ბატონო, გეთანხმები თორნიკე. ახლა თქვენ დაგეთმობთ სიტყვას თორნიკე მოგახსენეთ კოჭაშვილი, კუჭაშვილი, უკაცრავა თორნიკე კუჭაშვილი არის ძალიან აქტიური, აი ყველაფერში მონაწილეობს აქტიურად, არის ბლოგერი ასევე და ბევრი საინტერესო მასალა მის ამ ბლოგებში ასახული, თუმცა ყველაზე მეტად ის არის ჩემთვის საინტერესო ამ შემთხვევაში, რომ განათლების არც ერთი სიახლე განათლების სფეროში მას არ აქვს გამოტოვებული, აქვს მითითებული ინფორმაცია გადმოტანილი, იქვე აქვს საკუთარი კვლევები და თქვენთანაც თანამშრომლობს, როგორც ვიცით, ძალიან აქტიურად. თორნიკე, აი ჯერ ამ თემაზე გვითხარით თქვენი მოსაზრება. წარუდგინოთ თქვენი თავი კიდე მსმენელებს, რომელი სკოლის მოსწავლე ბრძანდებით. დიახ, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს. მე გახლავართ ქალაქ თბილისის 201 საჯარო სკოლის მე-11 კლასის მოსწავლე. ჩემთვის ერთ-ერთი პრიორიტეტული არის განათლება და განათლებაში არსებული სიახლეები და მოგეხსენებათ, რომ დღესდღეობით სასკოლო კვლევების ცენტრი არის ერთადერთი, რომელიც ამ მიმართულებით ძალიან ობიექტურად მუშაობს. მე მაგალითად, როდესაც წეღან ბატონ მუხრანმა აღნიშნა, რომ ესე იგი როგორი უნდა იყოს კარგი პედაგოგი, ხო? ანუ ასეთი კვლევა, სანამ ეს კვლევა დაიდებოდა, მე მანამდე ვეძებდი ამ სტადიას, მაგრამ სამწუხაროდ ვერსად ვერ ვნახე. ანუ რეალურად არ იყო დაინტერესება მოსწავლეების აზრით და ძალიან გამიხარდა ის, როდესაც მეგობრული იყო წინა პლანზე წამოწეული, რადგან მეც ამას ვფიქრობდი, მე არ მიმიღე ამ კვლევაში მონაწილეობა. და აუცილებელია მასწავლებელი ჩემი აზრით იყოს მეგობრული, შემდეგ სამართლიანი და უყვარხომ ეს ბავშვებს ძალიან, უფრო კარგად სწავლობენ მე იმისაგან. და რაც უფრო, ანუ რა თქმა უნდა, კარგია ოფიციალურობაც, მაგრამ თუ ცოტა ამ ყველაფერს, ანუ სამსახურეებრ მოვალეობებს, ასე თუ ისე მასწავლებელი, მე მგონი თუ კი თავის საგანი უყვარს მასწავლებს, ეს ყოველთვის ძნობს ამას მოსწავლე. ასე არის და მასაც უყვარდება და აი როცა ცოდნის გადაცემის აი საქს დიდი სურვილი მასწავლებელს, ეს ყოველთვის იგრძნობა. დიახ, და რამდენიმე კვირის წინ მე ჩავატარე ესეთი კვლევა და მოვიძიე სხვადასხვა სკოლის სხვადასხვა მოსწავლეები და ახალი, ესე იგი, მინისტრის ახალი განცხადება იყო, როდესაც ანუ
მან გამოთქვა მოსაზრება იმის შესახებ, რომ შეიძლება გადავიდეს ყველაფერი ელექტრონულ სისტემაზე. ხო, აბა ეს გავგვიმართეთ ეს კიდე თქვენ როგორ გაიგეთ ეს რომ უნდა გადავიდეს როგორ აღიქვით უფრო სწორად. იცით რა არის? და გასაგებენაზე რომ ავუხსნა თქვენ. იცით რა არის? ჩემი პოზიცია საკმაოდ დადებითია, იმიტომ რომ დღეს ისეთი დრო მოვიდა, რომ ყველა ანუ კარგად ფლობს ციფრულ და თანამედროვე ტექნოლოგიებს, თუმცა შეიძლება რაღაც ხარვეზებიც გამოიკვეთოს აქედან და ჩემს კვლევაზე ვსაუბრობდი, რომ მოსწავლეებს როდესაც გამოკითხე, ძალიან ბევრმა მოსწავლემ თავი შეიკავა ამ აზრის, ან აზრის გამოხატვისგან, რადგან ანუ ასე აღიქვეს, რომ ჩვენს აზრს არ გაითვალისწინებს არავინო. და რეალურად არ დაინტერესდნენ ამ თემით, იმიტომ რომ რატო ჩვენ ვამბობთ, რომ მოსწავლეზე ორიენტირებული სწავლება გვაქვს? არ არის ასე. კი, მაგრამ ანუ არის ორიენტირებული ნამდვილად სწავლება, უბრალოდ ცოტა უფრო მეტად უნდა გაითვალისწინოთ მოსწავლეების აზრი. კარგი, ჩვენს მენელი ყავს და შემდეგან მოგდოთ საუბარი. მოგესალმებით. ალე, მოგესალმებით. გამარჯობა. ძალიან საჭირო თემაა და ვთვლი, რომ აქტიური თემა არის და მადლობა თქვენ ამისთვის. ძალიან კარგი არის, რომ არა მარტო უფროსები მოსწავლეებს ყავთ სტუმრად. მე უკვე სტუდენტის და უბრალოდ მე მაქვს ჩემი აზრი, თვითონ педагоგებთან დაკავშირებით, რომ რაღაცა თვითონ педагоგების თავმოყარებაც დაეცა დაბლა შესაბამისი დამოკიდებულება მოსწავლეების სად შესაბამისი არის. იმიტომ ადამიანები, რომლებიც კი დადიან სკოლაში, მასწავლებლებზე საუბრობ, მაგრამ არ აქვს პრეტენზია იმაზე, რომ მოსწავლეები დააინტერესოს. მე ხო ახსნი გაკვეთის, ვინ გაიგებს, გაიგებს. აი ეს დამოკიდებულებით გეთანხმები სამწუხაროდ ასე ხდება. ოღონდ არა ყოველთვის, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, დიასახვის მაი საჭმელიც რომ მაგ პრინციპით გააკეთოს, ალბათ მხოლოდ მას მოუწევს ჭამა, იმიტომ. მე ჩაერიეთ ამაში, აი თქო ესეთი რაღაცა რომ დაინახეთ, ჩაერიეთ ამაში? მიმართეთ ადმინისტრაციას? და მაგრამ თვითონ მშობლების დამოკიდებულებაც არის მინუს 5, იმიტომ არ თვლიან საჭიროდ, რომ პედაგოგს მოსხოვონ. ხო არ ეშინიათ, ან გადამეკიდება ეს თემაც არის? თქვენ ბრძანეთ, რომ პედაგოგს ამაში სახელმწიფო ფულს უხდის, მათ ურჩევნიათ, რომ დარჩნენ თქვილ მოგონებად პედაგოგებთან, ვიდრე ის, რომ პედაგოგს უხარენთ. უნდა ქნათ ისე, რომ ჩემი შვილია, სხვისი შვილია, რა მნიშვნელობა აქვს, უნდა დააინტერესოს იმ საგნით, რასაც ასწავლის. მე-11 კლასში ცოტა რთულია ეს ქართულიც იმ ასაკის ბავშვებისთვის, არა მე-11-ს ეხლა რომ იმდენად საინტერესო აღარ არის. ამიტომ სხვა რაღაცებითაც უნდა შესწავლოს, რაღაცა უნდა შეასრულოს. წიგნის სიყვარული მარტო ოჯახიდანაც არ არის. იმიტომ რომ ძალიან ბევრი პედაგოგია ისეთი, რომ არათუ კითხოს, საერთოდ იმ საგანსაც შეგაჯავდეს, იმიტომ რომ მე ვნახე მაგალითად. თუმცა ბევრი პედაგოგია, ვინც შეგაყვარებს, ესეც უნდა თუ რაღაც ცოტა თანაგნობით გამნიშვნელი ხო პედაგოგების მიმართ, რომლებსაც ძალიან ბევრი საქმე აქვს, ესეც უნდა აღნიშნოთ. მაგრამ მოთხოვნა აყალიბებს ყოველთვის შეთავაზებას. ფსიქოლოგიის სფეროში აქვს ადამიანებს საქმე, მაგალითად ახლა თქვენს გაქვს თქვენი საქმე, ხო? ქალბატონო ნინო, მაგრამ ამისთვის დაუშვათ თქვენს სტუმრებს არ ეჭუბებით, ხო, ეთერში? შეიძლება თქვენს კონდეთ პრობლემა, ხო, მაგრამ აი ესე ვერ პედაგოგიც, მისი პირველი მოვალეობა არის ის, რომ იყოს ძალიან თბილი და საინტერესო იყოს. არა, მე ვფიქრობ, მე რო ვიყო სკოლის დირექტორი, ან ჩემი საქმე რო იყოს, მე ამარჩევდი ისეთ. მეთი წამით, ხალხო, თქვენი საქმეა, თქვენი შვილის ბედიღვალი, აბა ვისი საქმეა? აბა ვისი საქმეა თქვენი შვილის ბედიღვალი? რატო ჩაერია? არა, სკოლის დირექტორი რო ვიყო, ამასა. მე ჩავედიე, მაგრამ მე ხო ეჩი. სკოლის დირექტორსაც თქვენ ქირაოთ, ხალხო, აი მაგის გასწნობიერება რატო აღგინა? თქვენ ქირაოთ სკოლის დირექტორსაც და მასწავლებელსაც, გადახვდელი თქვენ ახართ. ამაშია საქმე. ანუ თქვენ უნდა მოთხოვოთ სკოლის დირექტორსაც და პედაგოგს. ვენ ახლა ერთი და იგივე საუბრობ და აი ამ შემთხვევაში თქვენ ვერ მიგებ და არ მგონია აი წესრიგდეს სტუდენტთან ურთიერთობა დიალოგის. მე ვამბობ ერთი და იგივე თქვენთან, რომ მე ვამბობ რომ მე მოვითხოვი და მე პრობლემა არ მქონია. მოითხოვეთ ხო, მაშინ სხვა საქმეა, კი? თუ მოითხოვეთ სხვა ამბავია. შემოიტანეთ ახალი წიგნები სკოლაში და სადაც რომ დაუჭერთ მათემატიკა ისწავლებოდა ისე რომ მე-6 კლასამდე ზღარბები და ვაშლები იზრდებოდა მარტო და არ იყო ამოცანები, არ იყო განტოლებები, მე ამაზე პრეტენზია გამოვთქვი და შესაბამისად მივაღწიე იმას, რომ თუ არ მოგწონს გადადი და მივაღწიე იმას, რომ შემოვიდა საინტერესო მათემატიკა უფრო სკოლაში. ა თუ არ მოგწონს გადადი, მიიღეთ პასუხი? რა თქმა უნდა, თუ არ მოგწონს გადადი, იმიტომ რომ სასწავლო ნაწილის წიგნი იყო ეს, საწერილი, მათემატიკოსი იყო ის კაცი, მაგრამ იყო ზღარბები და იყო ეს ვაშლების რაოდენობა უბრალოდ მე-6 კლასამდე იზრდებოდა. მაგრამ მაინც თქვენსაც მიაღწიეთ იმ სკოლაში, ანუ მე ვარ თვითონ ესეთი ტიპი, რომ მე ძალიან კარგად ვიცი რა, მეკუთვნით. აი ძალიან კარგი. მოვითხოვოთ და ზედმეც მე შემთხვევას ხო და სანიმუშო მშობელთან. ძალიან კარგი, ზუსტად ესე უნდა.
სწორად გიმოქმედია. მე ვთვლი, რომ პედაგოგი არა მარტო საგნის კარგად ცოდნით უნდა შეიჩეს ფსიქოლოგიითაც. უნდა იყოს ძალიან კარგი მოსაო. აბრაზებ საუბრობთ, ეხა ჩვენ შემოსვლის. რომ გამოდიან იმათ მოსმენას, არ ჯობს არაფერი. აი სხვა შეის ბატონ მუხრანს პროექტი ზუსტად ამ თემაზე აქვს. აი ხო კიდე გავბატონოთ. მე ვამბობ, რომ მე უკვე ვარ სტუდენტიზე და მე სკოლის პერიოდი გავიარე. შენერი მაგალითია, კი. დიახ. და მე ამ კონია პრობლემა გარდაიცა, ჩემში ძალიან უყვარდა სწავლა. დღესაც იგივეა და სიგნიც უყვარს და ანუ მე ეს პრობლემა არ მქონია, თუმცა მე მიჭერდა აი პედაგოგებთან შეშეჭა. მოდმევი ბრძოლა და იბრძოდით. ყარებოდათ მოსწავლეები და ყარებოდათ ის საქმე, რაც იყო და მე ვფიქრობ განათლების სისტემა ძალიან რთულ მდგომარეობაშია თვითონ პედაგოგების მხრივაც. არა თუ ბავშვები, ბავშვები არიან ძალიან კარგები, აი ნებისმიერად აქვს დამეთანხმებით, უბრალოდ ძალიან დიდი წილი ცოდვა უდეს პედაგოგებს, იმიტომ რომ ისე არ აფასებენ საკუთარ ღირსებას, როგორც უნდა დააყენონ თვითონ და შესაძლოა. მაგრამ თქვენ არის მშობელიც ბევრი არ არის, ამაშიც დაგვეთანხმეთ. თქვენ არის მშობელიც ბევრი არ არის. შეიძლება ითქვას ერთეულები. ماشي, ორი ვიღავით ალბათ. აი, ეგ არის. დიდი მადლობა ქალბატონო ზარისთვის. რადიოსმენელებს შევახსენებ ჩვენი პირდაპირი ეთერის ტელეფონის ნომრებს 240 91 92 ან 240 92 92, ეთერშია გადაცემა ისევ განათლების საკითხებზე და რამდენიმე წამში ჩვენ განვაგდოთ საუბარს. ნიადაგის ხვის იმედის მქონებელი გლახა მათხოვარია და გლახად მათხოვრობით ცხოვრება სათაკილოა. ილია ჭავჭავაძე. დიახ, ბრუნდებით ეთერში. ესე იგი, თორნიკე, თქვენ პერიოდულად შეატარებთ საკუთარ კვლევას და აი ამ კვლევას შემდეგ დებთ თქვენს პოსტებად, ხო? ბლოგზე. კი ბატონო, ძალიან კარგი, ამაზე კიდე ვისაუბროთ. ახლა კი წეღან ახსენა ბატონმა ზაზამ, რომ ბატონ მუხრანს ეს ახალი კვლევა აქვს, სწორედ ამას ითვალისწინებსო, რაზეც ამ ქალბატონო პროექტი უფრო სწორად უკაცრავა, თუმცა სანამ ამ პროექტზე ვილაპარაკებთ, კიდე გყავს მენელი ჩავრთოთ, მოგესალმებით. დიახ, ეთერში ხართ ქალბატონო. მოგესალმებით. და ისეთ მე მინდა და მეთქვა რომ თქვენ ყველაზე მნიშვნელოვანიდან და თავიდან ესე იგი რაც არის საწყისი იმაზე არ საუბრობდი და კი ბატონო თქვენ იმისთვის ხართ ქალბატონო შემოგვეშველოთ შემოგვეშველოთ და რაღაცა მიმართულება მოგცეთ შეგვავსოთ. ჩვენ როდესაც მინისტრი ბრძანდებოდა გიორგი მანდველაშვილი, მაგრამ მერე მალევე გახდა პრეზიდენტი და ვერ მოასწრო 12-მა მეცნიერმა მეცნიერებათა დოქტორმა 12-მა ზოგი პედაგოგი, ფსიქოლოგი, ფიზიოლოგი, მედიცინის ყველა შევიტანეთ ასეთი მოთხოვნა, ასე ვთქვათ, რომ მოსწავლეთათვის სასკოლო ფორმის აუცილებლობის მეცნიერული დასაბუთება. საინტერესოა. ეს მეცნიერულად არის დასაბუთებული, როგორ უნდა და რატომ უნდა ეცვას და რომ ყურადღება ყურადღების კონცენტრაციაც არის. არაჩვეულებრივი თემა. დიახ, ეს არის ბროშურა გამოცემული მაგისი, სადაც წერია აგრეთვე ადამიანების ჩაცმულობაზეც. და ეს შეიძლება ნახოთ Google-ზე. ძალიან კარგი, მე მოვიძიებ და იქნებ მოვიწვიოთ კიდევაც შემდეგ მონაწილეები ამ პროექტისა. ფსიქოლოგია. დიახ. და წერია, რატომ არის შეუფერებლად ჩაცმა დანაშაული? ჩადენილი საკუთარი თავისა და საზოგადოების წინაშე. ეს ერთხელ დიდებს ჩაცმოთ, მაგრამ ეს მეორე წერილია, ეს ბევრგან არის, ეს დიდი ხანია გამოიცა, ეს უკვე 10 წელზე მეტია ეს გამოიცა. საჯაროშიც არის საპატრიარქოს უწმინდესი ლოცვა-კურთხევით არის დაბეჭდილი, მეცნიერულ პოპულარულია. და ეს ჩაცმულობაზე და კიდევ რატომ პედაგოგების ჩაცმულობაზე არ საუბრობთ? არა, ჩეულებრივი თემა მოგვაწოდეთ ქალბატონო, მე მგონი. ეს გარემო როგორ უნდა იყოს? ეს გარემოში შედის ნამდვილად. ეს მოხატულობა და ეს ყველაფერი, ეს საორიენტაციო რეფლექსებს, ისე რეაქციას და ყურადღების გაფანტვას და ისა. ესა და იცით, როგორაც ვიათ მასშტაბებს, ისეთ დავიწყოთ ამით, ისე დავიწყოთ და დავამთავროთ, თუ არ ვიცი როგორ გითხრათ ესა. აი შეიძლება ასე ჩაიცოს პედაგოგმა, ესე იგი სამედიცინო თვალსაზრისით, ფიზიკურ თვალსაზრისით, ვთქვათ, ის ვნებას აღდგას
ნეგზეთ იმაში მოსწავლეებში ეს შეიძლება თმაგაშლებია. არა, ყურადღება ეფანტებათ ალბათ. და ყველაფერი? ალბათ მოწესრიგებული თუ იქნება პედაგოგი უკეთესია. და ისეთი ნაკვთები რომ უჩანთ რომელიც ვნებას აღძრავს, мама გეუბნებით ხო და ცნობილი არის. ეს შეიძლება ასე ჩაცმა. ამის შემდეგ იმას შეიძლება პედაგოგი უწოდო და შეუშვა კლასში, რაც არ უნდა კარგად იცოდეს თავისაგანი. და პირველი კრიტერიუმი არის კიდე სიყვარული, ჩემო კარგო და ზნეობრიობა და ისა პირველი. გეთახმებით, დიახ. პირველი. დიდი მადლობა, ქალბატონო, დიდი მადლობა, საინტერესო იდეა მოგვაწოდეთ. სკოლაში გარემოზე მოქმედებს, შექმნილ გარემოზე ჩაცმულობა როგორც სტუდენტისა, უბრალოდ თუკაცრავად მოსწავლისა, ასევე პედაგოგისა. საინტერესო თემა, შეიძლება ამ თემასაც დავუთოთ. ჩვენ მთელ რიგ სკოლებში, კერძო სკოლებში ჩვენ ვიცით, რომ შემოღებულია ფორმები და ეს ნამდვილად კარგია, მეც ვთვლი, იმიტომ რომ აი თითქოს ის პრობლემაც ეხსნება მშობლებს, რომ აი მეორე დღეს რა ჩავაცვა, ვთქვათ, მერე ბავშვები თვითონ ღელავენ, რომ იმას ის აცვია, მე არ მაცვია, სამწუხაროდ არის, მაინც ეს ბავშვები არიან, ხო? დაცინვის ობიექტი ხდება, დაცინვის ობიექტი, არ გახდე კომპლექსები რაღაცა და როდესაც ყველას აცვია ფორმა, ნამდვილად მოხსნილია. ალბათ ისიც კარგი იქნება თუ გარკვეულ სკოლებში პედაგოგებსაც ეს რაღაცა ექნებათ, ისეთი ყოველ შემთხვევაში ისეთ ჩაცმულობით ივლიან, რომ იყვნენ შესაფერისად შემოსილნი, ასე ვთქვათ. კიდევ მსმენელი ყავს, მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით ქალბატონო ნინო და თქვენ სტუმრებს. აი ქალბატონო, ყველაფერს შეხედეთ, განსაკუთრებით აქცენტი გაკეთა განათლების შესახებ, ცოდნის მიღებაზე, მაგრამ ერთიც გვაგვიწყდება, რომ აი განსაკუთრებით სკოლას მოვალეობა მხოლოდ და მხოლოდ განათლების მიცემა არ იყო, არამედ აღზრდასა, აი ღირსეული მოქალაქის აღზრდა, ეს იქნება თქვა მაგალითად თავისი კონკრეტული პატრიოტული აღზრდა იქნება, იდეური ზნეობრივი აღზრდა იქნება, შრომითი აღზრდა იქნება, თუ ესთეტიკური აღზრდა და ანდა აი სპორტულ მოძრაობებში ჩაბმა და აი მხრივ როგორ არის მაგალითად თორემ ხებულობთ ისეთ ახალგაზრდას, რომელსაც შრომისადმი ზერელს და ისე უზრუნველყოფა გარცემს ფათებს უმცროსებს, უმცროსებს და აი ესეთ ახალგაზრდა. გეთანხმებით ბატონო ჩემო, დიდი მადლობა ამ თემის მოწოდებისთვის. კი ბატონო, ჩვენ უბრალოდ ცოტად რო გვაქვს ახლა და მინდა რომ დიდი მადლობა. ესე იგი ბატონო, ხო კვლევების საინტერესო ვერსიები შემოგთავაზეს სამომავლოდ, ესე იგი სკოლაში ჩაცმულობა როგორი უნდა იყოს, შესაძლებელი ამაზე ჩატარდეს კვლევა და ასევე აი აღზრდა ეტიკეტი თუნდაც რო იყოს შემოღებული, არის ბევრ სკოლაში მე მგონი აი ურთიერთობის ეტიკეტი, ესეც არ იქნება ურიგო და აღზრდა, რაც იგულისხმა ამ ბატონმა. ამაზე შეგიძლიათ ალბათ კვლევების ჩატარება. მაგალითად რომ გითხრათ, ჩვენ როცა პედაგოგის ჩაცმულობაზე იყო საუბარი, ჩვენ სკოლაში მოსწავლეებთან რაც ჩავატარებთ, ერთ-ერთი ყველაზე მაღალი პროცენტი დაიმსახურა და კომენტარებშიც მოსწავლეები წერდნენ იმას, რომ აუცილებლად მასწავლებელს უნდა ყოფილიყო მოწესრიგებულად ჩაცმული. და აი ქალბატონს იმ სულისკვეთებაში ნამდვილად ვეთანხმები, მისი გადმოცემაც უნდა და აუცილებლად პედაგოგი უნდა შემკული იყოს როგორც საუკეთესო პიროვნული თვისებებითაც, არამარტო საგნის ცოდნით გამოირჩეოდეს. მე ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანია რომ პედაგოგი იყოს ზნეობრივად, ძალიან ასე ვთქვათ სამაგალითო, არა მარტო ცოდნით. და სხვათა შორის ჩვენ მოსწავლეებში კვლევისას ისიც გამოვლინდა, რომ პატარა პროცენტი მიიღო, ამიტომ მოსწავლეებს მოწონთ კარგი გარეგნობის, სასიამოვნო გარეგნობის პედაგოგი, ანუ ისურვებდნენ თუ ის იქნებოდა სასიამოვნო გარეგნობის. რაც შეეხება ფორმას, მოსწავლეების უნიფორმას, ამ შემთხვევაში მოგახსენებთ იმას, რომ კვლევები ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ ორგანიზაციას გამოკვლეული გვაქვს ეს საკითხი და კიდეც გვიდევს ანგარიში ჩვენთან საიტზე, თუმცა მინდა მსვენელს ვუთხრა, რომ მოსწავლეთა შედეგების მხრივ არც სხვათა შორის არც დისციპლინაზე დიდ გავლენას არ ახდენს ის, რამდენად მოსწავლეები დადიან ფორმით თუ არ დადიან. ეს არის ის. თუმცა ალბათ თვითონ მოსწავლეებს კითხოთ. კი, რა თქმა უნდა, მათიას მეც ეს მინდოდა, რომ სტუდენტი ფორმები, მე დაწყებით კლასებში ვიყავი, როცა იყო მცდელობა რომ შემოეღოთ ფორმები, მაგრამ ამან არ გაამართლა საბოლოო ჯამში, ისევ დაუბრუნდით ჩვეულებრივ სამას და
ჩემთვის ამას არანაირი პრობლემა არ შეუქმნია. არც ყურადღება არ მეფანტება და პირიქით მქონდა იმის საშუალება, რომ ჩემი ხასიათი და ჩემი ინდივიდუალურობა გამოგეხატა. გამომეხატა ჩემ ჩაცმულობაში და ამაში ვფიქრობ, ცუდი არაფერი არ არის. რაც შეეხება მასწავლის ჩაცმულობას, ჩემე არ მყოლი, არ შემხვედრი არასოციეტი პედაგოგი და მასწავლებელი, რომელსაც რომელიც გამაღიზიანებდა მის ჩაცმულობით, ან ვულგარულობით, ან რაიმე მსგავსი. და ვფიქრობ, რომ სანამ მეტკინაც თითქოს შევუტიეთ ამ ჩვენ პედაგოგებს და ასე არ არის. არა, ნამდვილად ვერ ვიტყვი ამას, ყველი იქნება ჩემი მხრიდან და ვფიქრობ, რომ მანამდე იმდენი პრობლემა არის მოსაგვარებელი ჩვენ განათლების სისტემაში, იმდენი ტექნიკური რაღაც არის დასახვეწი, გამოცდებიდან დაწყებული მთლიანი სისტემით დამთავრებული, რომ ვფიქრობ, ეს ისეთი დეტალია, რომელსაც ამ პრობლემების მოგვარების შემდეგ უნდა დაიწყოს ყურადღება. უბრალოდ ჩაცმული პედაგოგი შესაძლებელია იყოს მართლა რამდენჯერმე შეხდეს მოსწავლე, იშვიათად მილიონში ერთი ოგერმის ანა. იშვიათად არის ძალიან, მეც არ შემხვდი. ხო, მაგრამ მაინც სიამოვნებას დავაკავებ. კი ბატონო, აბა ჩვენ სტორნიკეს ვკითხოთ. იცით რა, მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი მაინც ინდივიდუალურია, მაგრამ ხა ნებისმიერ მოსწავლეს არ არის აუცილებელი ეს იყოს კანონში ჩადებული და ეს იყოს შინაგან წესში ჩადებული, რომ აი დღეს უნდა მოხვიდე მაგალითად შესაფერისად. ყველამ უნდა იცოდეს, რომ ეს არის სკოლა და უნდა ეცოს ნორმალურად და როგორც მოსწავლე შეეფერება, ისე ეს ადამიანი თვითონ მოსწავლის უნდა ქონდეს გააზრებული და აი ეს რომ დაგაძალო რომ შენამით მოხვიდე, ეს ცოტა აჰა, ცოტა მაინც თავისუფლებას გიძღუდავთ, გასაგებია, კი ბატონო. აი მე ამერიკაში სწავლების დროს, იქ არ გქონია ფორმები, ყოველს ეცვა თავისი სურვილის მიხედვით, მაგრამ იყო რაღაც წესები, რის ჩაცმაც არ შეგეძლო, თქვათ, იყო თქვათ 5 თითზე მაღლა მუხლიდან, იოკა არ უნდა ყოფილიყო, უფრო ქვედა ბოლო არ უნდა ყოფილიყო, უფრო მოკლე, ან თქვათ, ძალიან მოტკეცილი ელასტიკებივით რაღაც ტანსაცმელი გოგონებისთვის, ძალიან მოკლე შორტები, ან უსახელო მაიკები, ბიჭებისთვის, ანუ რაღაც წესები იყო, მაგრამ მაინც ფორმის სახე არ ქონია ამას. კი ბატონო, გასაგებია. მოხრან, ახლა გადავიდეთ იმ პროექტზე, რაზეც უნდა ვისაუბროთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მე მგონი ჩვენს გადაცემასაც ეხმიანება მთლიანად. დიახ. ესე იგი, 14 სექტემბრიდან დავიწყეთ ჩვენმა ცენტრმა დავიწყეთ ახალი პროექტი ონლაინად გულისხმობს ონლაინ კონსულტაციების გაწევას. სამიზნე ჯგუფი გახლავთ: პედაგოგები, მოსწავლეები, მშობლები, კერძო და საჯარო სკოლის ადმინისტრაციის წარმომადგენლები. რას გულისხმობს ახლა ეს პროექტი? გულისხმობს ნებისმიერი ჩამოთვლილი კატეგორიის წარმომადგენლის მათი ინდივიდუალური პრობლემების სიღრმისეულ კვლევას. მოგეხსენებათ, ეს ხალხი, რომელიც მეზემოთ ჩამოთვალე თავისი საქმიანობისას თუ ჩვეულებრივ ცხოვრებაში, აწყდება უამრავი შეკითხვა უჩდება, აწყდება უამრავ პრობლემას და მათ ყოველთვის სურთ, რომ ქონდეთ ამ პრობლემებთან დაკავშირებით კვალიფიციური პასუხები. მაგალითად, იგივე მშობლები ხშირად აწყდებიან პრობლემას, თუ რომელ სკოლაში მიიყვანონ შვილი, ან როგორი მიდგომა ქონდეთ მათთან გარდამავალ ასაკში. პედაგოგები აწყდებიან პრობლემას იგივე სწავლის მეთოდიკასთან დაკავშირებით. სკოლის ადმინისტრაციები ალბათ ყველაზე მეტ პრობლემას აწყდებიან, გამომდინარე იქიდან, რომ მათ დიდი პასუხისგებლობა აქვთ. ამიტომ ჩვენ ცენტრი მათ სთავაზობს მათი პრობლემების კვლევას და შემდეგ რეკომენდაციების მიწოდებას ამ კვლევის საფუძველზე. მინდა ვთქვა, რომ მას შემდეგ, რაც ჩვენ დავიწყეთ ეს პროექტი სექტემბერში, უკვე 40-მდე ბენეფიციარმა ისარგებლა ჩვენი პროექტი. ეს აზრთა გაცვლის საშუალებაც ხომ არის და გამოცდილების გაზიარების, ხო? დიახ, გამოცდილები და მე ხა ვიტყვი, თუ როგორ ხდება რეკომენდაციების შემუშავება. დიახ, მსმენელებმაც შესაძლებელია მათაც გაუშვათ. რეკომენდაციების შემუშავება ხდება საბჭოს მიერ, სპეციალურ საკონსულტაციო საბჭოს მიერ, რომლის წევრიც ბატონი ზაზაც გახლავთ, თუმცა საბჭოში შედიან ასევე ფსიქოლოგები, ჩვენ გვყავს ასევე უცხოელი ექსპერტი ჰარვარდის
უნივერსიტეტის პროფესორი, საჭიროების შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია რომ მასთანაც გავიაროთ გარკვეული საკითხი და შემდეგ რეკომენდაცია მივაწოდოთ ჩვენ იმ ადამიანს, ვინც ისარგებლებს ჩვენი მომსახურებით. მინდა ვთქვა, რომ ეს სერვისი გახლავთ მთლიანად უფასო, არანაირი გადასახადი ამაზე არ არსებობს და ასევე მინდა აღვნიშნოთ, რომ კონსულტაციები ტარდება ყოველ შაბათკვირას საღამოს საათებში ონლაინის საშუალებით. დიახ, მომხმარებელი შემოდის ჩვენთან ვებგვერდზე, ასევე Facebook-ის გვერდის საშუალებით შეუძლია ნახოს ის ანკეტა, რომელიც მან უნდა შეავსოს იმისთვის, რომ ჩაეწეროს კონსულტაციაზე. შემდეგ ჩვენ თანხმდებით მისთვის სასურველ დროზე, როდესაც მას სურს და გაიაროს ჩვენთან კონსულტაცია, შემდეგ ვინიშნავთ მის პრობლემას, თუ არის ისეთი პრობლემა, რომელზეც თქვათ შეგვიძლია იმ წუთასვე გავცეთ პასუხი, ვცდილობთ რომ იმ წუთას გავცეთ, თუ არა და მაშინ 10 დღე გვაქვს არაუმეტეს 10 დღეში ჩვენ მას მივაწვდით რეკომენდაციებს, თუ როგორ უნდა იყოს გადაჭრილი რაციონალურად. დიახ, იურისტი და მინდა აღვნიშნო, რომ ამ 40 შემოსული ბენეფიციარიდან ძირითადი, ანუ 90% იყვნენ პედაგოგები და ძირითადად მათი დაყენებული პრობლემატიკა უკავშირდებოდა სწორედ კანონმდებლობასთან დაკავშირებულ საკითხებს, ასევე იმ ახალ სქემას, რომელიც ინერგება სამინისტროს მიერ და ძალიან ბევრი შეკითხვა იყო ტერმინოლოგიის განმარტებასთან, იგივე იმ საკანონმდებლო ცვლილებებთან, რაც თქვათ იწევს ეს ახალი სქემა. გარდა ამისა, ჩვენ მოგმართა მშობელმაც, რამდენიმე მშობელმაც, რომელსაც ასევე აინტერესებდა იურიდიული კონსულტაცია. გარდა ამისა, რამდენიმე დირექტორმა მოგმართა, რომელსაც ასევე შრომის კანონმდებლობასთან დაკავშირებით გაუწიეთ შესაბამისი კონსულტაცია. ჩვენ ასევე გვაქვს გამოხმაურება ჩვენს მიერ გაცემულ რეკომენდაციებზე და მინდა თქვა, რომ ძალიან კმაყოფილები არიან ჩვენი მომხმარებლები და ბენეფიციარები ამ სერვისით. მინდა რომ უფრო მეტმა მოგმართოს, დარეგისტრირდნენ, ჩაეწერონ და ასევე მაქვს სურვილი, რომ გარდა საკანონმდებლო საკითხებისა, მათ შეუძლიათ ჩვენთან გაიარონ კონსულტაცია იგივე სწავლების ახლებურ მეთოდიკაზე, იგივე თუ როგორ უნდა მართონ კლასი ნებისმიერ თემატიკაზე, პრობლემატურ თემატიკაზე, რაც მან თავიანთი საქმიანობიდან გამომდინარე შეიძლება წააწყდნენ და ჩათვალონ, რომ სჭირდება უკეთესად გააკეთონ გარკვეული საქმე. თქვენ მონაწილეობთ ამ პროცესში და რა შედეგი შეიძლება მოიტანოს ამ? აი, თვითონ თქვენი გადაცემის მაგალითზეც ვავიღოთ, ქალტონინო, არის შემოვიდა უამრავი ზარები, ზითად ჩობლების ხრიდან, ამ პრობლემები ძალიან ბევრია და ადმინისტრაცია ხშირ შემთხვევაში ვერ ასწრებს ამ პრობლემების დამუშავებას და ყოველთვის კვალიფიციური, მათ შორის ალბერტ სამინისტრო, ყოველთვის კვალიფიციური, ასე ვთქვათ, პასუხის გაცემას, ხო? მაგრამ ჩვენ ამ ცენტრში გვაქვს უამრავი გამოცდილება, მოსწავლის გამოცდილება იქნება, ასე ვთქვათ, ჩემი სახით ვთქვათ, რომელიც ამ სფეროში მოღვაწეობდი, და ასევე აბიტურიენტების და სხვა პიროვნების გამოცდილება. და მინდა სიტყვა მოიტანო და თქვენ გთხოვოთ, ქალტონინო, რომ თუ აი პერიოდულობას თუ თქვენ გასაზრდოთ, რომ რაღაც გარკვეული პერიოდის მერე ანგარიშით წავდგეთ, ჩვენ ასე როგორი ტიპიური შეკითხვები და როგორი პრობლემებია და აი ეს გამსვენელებსაც ეს პრობლემები წამოიჭრება ჩვენს მიერ და სერვლებს ძალიან დიდ საქმეს გააკეთეთ, რომ სერვლებსაც შეუძლიათ დაგვირეკონ პერიოდულად. აი მე რა თქმა უნდა, რომ ეს ამ ტიპის შეკითხვები ჩავიწეროთ. კი, აი ანგარიშის სახით წარდგება ჩვენი ცენტრი აი ამ პროექტის მიმართულებით და იქნებ თქვენ ეს კითხვები თქვენს გამოგადგენთ. რა იქნებ, რასაც დაგისვამენ ხოლმე. რა თქმა უნდა, და რამდენიმე შეკითხვა. ტიპიური შეკითხვები, რომელიც ნამდვილად გამოადგენთ რადიო სერვისში. შეიძლება არის, მაგრამ აი ვთქვათ რა შეკითხვა. მე რაღაცა მაინტერესებს. ნებისმიერ იგივე ცხრილის სახით რატო დგება თქვა ცხრილი, ისეთი რომ თქვა მოსწავლისთვის დღეში რო გაკვეთილი. რატო უნდა იყოს დღეში რო გაკვეთილი, მაშინ როცა შეიძლება თქვა რომელიმე მასწავლის ინტერესი არ ჩაიდოს ამაში, ვინაიდან მასწავლეს არ ძალია იმ დღე, შეიძლება ორი ქართული ჩაჯდეს კონკრეტულ ლაპარაკობთ. აი კონკრეტულად, რატო უნდა ამოდიოდეს სკოლა მასწავლის ინტერესიდან და არა მოსწავლის ინტერესიდან? აი კონკრეტული მიუწერე რომ ანუ ამ პროექტზე რას ფიქრობ?
ვფიქრობთ თქო და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და საპასუხისგებლო. ყველამ უნდა იცოდეს ეს სისტემა და ძალიან ანუ ასე თქვა. ანუ თქვენ ცდილობთ რომ ეს სისტემა გახადოთ მოქნილი, გასაგებია და დაინტერესება რაც შეიძლება მეტი წარმოგდეს, მაგრამ იქ აზრთა სხვადასხვაობა შეიძლება არსებობდეს, იქ სამინისტროს თავის ფუნქცია აქვს, სკოლას თავის ფუნქცია აქვს, შესაძლებელი რაღაცა უკმაყოფილებაც გამოიწვიოს, მაგრამ თავი თქვენ ახლა არა მშობელი არის თავი, მაგრამ თქვენ რაღაცა გზებს, კანონიერ გზებს ასწავლეთ უბრალოდ შობელს არიგებ თუ როგორ უნდა მოიქცეს, რისი უფლება აქვს შესაძლებელი შობელმა არ არის არ იქცეს, იმიტომ რომ არ აქვს კანონი დაკითხული. ანუ თუკი თუკი დაირღვა მასწავლებლის უფლება, რა როგორ მოიქცეს ის, როგორ აი აქ მაგალითად რამდენიმე მაგალითს დაგისახელებთ, აი ხა არ მინდა რომ თქვა გამომდინარე კიდან უკმაყოფილო კონფიდენციალურია ჩვენი კონსულტაციები, მე თვითონ დეტალებში არ ჩავა, როგორც მინდა საკითხები დავაყენო. მაგალითად მშობელმა, ერთ-ერთმა მშობელმა დაგვიკავშირდა იმასთან დაკავშირებით, რომ მისი შვილი მიბრძანდებოდა ამერიკაში ფლექსის გაცვლითი პროგრამით და ჩვენთან სკოლაში არ არის მექანიზმი იმის, რომ ის მოსწავლე გახლავთ მე-11 კლასელი და უწევს ამ წელს გამოცდების შაბარება და იმის გამო, რომ ის მიდის იქ, უჩერდება სტატუსი და შესაბამისად მას აღარ აქვს უფლება, რომ წელს ჩააბაროს გამოსაშვები გამოცდები. ამიტომ ცენტრი მათ ეუბნებათ, რომ შემდეგ წელს ჩააბარეთ, ასე ვთქვათ, ეს 8 გამოცდა, რაც არის ძალიან რთული პრობლემა მოსწავლისთვის. მოიწდება ამ იმას გასაგებია და მიდის. ჩვენ ამ შობლებს გაუწიეთ შესაბამისი კონსულტაცია და ვფიქრობ, აი ხველოდები მისგან გამოხმაურებას უკან, როგორ გადაიჭრა ეს საკითხი, თუმცა აი ეს პრობლემა, მაგალითად, როდესაც მოსწავლე ცუდად ხდება, რეალურად არ არსებობს საკანონმდებლო ბაზა, მოწესრიგებული არ არის იმისთვის, რომ თქვათ, იყოს გათვალისწინებული ეს შეღავათები. ჩვენი ცენტრი ვაპირებთ, რომ ამ მათ მიერ დაყენებული საკითხიდან გამომდინარე საკანონმდებლო ინიციატივაც კი შევიდეთ, რომ მოგვარდეს ეს საკითხი. მე ხა უნდა დავასრულო, მაგრამ ჯერ მინდა ნატალიას დაუთმო სიტყვა პირველ რიგში გილოცავთ სტუდენტობას. აი რამდენიმე სიტყვით, სულ ერთი წუთი გვაქვს. როდესაც თქვენ დაასრულეთ სკოლა, ხო, წახვედით უნივერსიტეტში, მიხვედით უნივერსიტეტი თუ რომელი ინსტიტუტი არის? ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტი. სახელობის მგონი 100%-იანი გრანტითაც, ხო? აი რა დაგხვდათ იქ რა ეს პერიოდი? ჯერ გაცნობის პერიოდი გაქვს, მაგრამ მაიც რა წელოდით ის არის, თუ ჯერ თუ იქაც რაღაცას აკვირდებით ახლა და უკირკიტებთ ასე. ვაკვირდები რა თქმა უნდა. ძალიან, ჩემი ძალიან ბევრი მეგობარი სწავლობდა აქ, ამიტომ მქონდა რეალური მოლოდინები. ან მქონია დიდი მოლოდინები, ველოდი. ველოდი. გადასარევი ქართული სიტყვები გვაქვს, ხო? ველო, არც ისე ბევრს ველოდი და რასაც ველოდი ზუსტად ის დამხვდა კი. რა თქმა უნდა, რაღაც ტექნიკური ხარვეზები და პრობლემები აქაც არის, თუმცა ძალიან მომწონს ლექტორები, სელექციო სისტემა მთლიანად. უბრალოდ როგორც სკოლებში აქაც რაღაც ორგანიზაციის საკითხები. ჯერჯერობით გადასაჭრელი. ბატონო, ძალიან კარგი, მე წარმატებას გისურვებ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს, ასევე დიდი მადლობა ჩვენს მსმენელებს, ნატალია ქოჩიაშვილი, მუხრან გულიაშვილი, თორნიკე კი ბატონო გურჯაშვილი და ზაზა გრიგალაშვილი გახლდათ დღეს ჩვენი გაცემის სტუმრები. კარგად ძანდებოდეთ, მეგობრებო. მე ჟურნალისტი მინდა თქვიშვილი მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, მადლობთ. განათლების საკითხებზე. დაინახე რაც გესმის. Radio 1.g